პირველად არ ხდება, რომ მინდა გამოვხატო ჩემი სურვილი, კეთილი დახმარების და თანადგომის ნეტგაზეთისა და ბათუმელების მიმართ. მე როგორც მკითხველმა და როგორც ადამიანმა, რომელსაც უამრავი რამ გავიგე ბოლო-ბოლო ბათუმისა და აჭარის შესახებ, ეს არის შემთხვევა, როცა სინამდვილეში არა მხოლოდ მათ გამოხდება, რასაც ჩვენ ვაპირებთ ან დავაპირებთ ჩვენს თანადგომს, არამედ ჩვენს გამოც, იმიტომ რომ ნებისმიერ ჩვენგანს იმ შემთხვევაში თუ არ იარსებებს ნეტგაზეთი და ბათუმი, ექნება გაცილებით მეტი პრობლემა ვიდრე აქვს, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როცა არ არის თავისუფალი და განსხვავებული სიტყვა, ის ასეთი ქვეყანა, ასეთი საზოგადოება გიბრუნდება გაცილებით ბევრ ტკივილად და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში დანაშაულად. და სიამოვნებაში მათი დახმარება არის საკუთარი თავის, საკუთარი საზოგადოების, საკუთარი ქვეყნის და სახელმწიფოს დახმარება. ამიტომ ძალიან დიდი სურვილი და იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდება, ვინც მიხვდება, რომ დავეხმაროთ ნეტგაზეთს და ბათუმს მელებს, ნიშნავს დავეხმაროთ ამ ქვეყანას და ამ საზოგადოებას და დიდი მადლობა მათ იმისთვის, რაც გაკეთებული აქვს და მადლობა ყველა ქართველს და საქართველოს ყველა მოქალაქეს, ვინც ახლა სამაგიერო სანაცვლო მადლობას გადაუხდის ამ დახმარების და თანადგომის სახით.